მოკლედ მე მაინც მინდა დავიწყო ფსიქიატრებით. როგორც იტყოდა იჩქერიის მეხუთე პრეზიდენტი აბდულ ხალიმ სადულაევი. როდის ეხლა არ მხოლოდ ევროპის და შეერთებული შტატების რადარზე ვართ, არამედ ჩვენ ვართ მათი პარტნიორი ქვეყნები. მუხტს ვერაფერი ჩააქრობს. ეს მუხტი არ არის გამოწვეული არც NGO-ებისგან, არც პარტიებისგან, არც ვიღაც ინდივიდუალური პირებისგან. ეს მუხტი არის ქართველი ერის ღირსება. ერთი რაღაცაა მნიშვნელოვანი, რომ სახელის გატეხვას ჯობს რომ თავი გაგვიწყდეს და ხალხის მე როგორ დაიწყო როგორ იწყება აქ ჯარიმის მეშინია რატო უნდა მეშინო ვისი ჯარიმის უნდა მეშინოს ამ პოლიციის თავრობას მაინც ვერ გავაგებიეთ ის რომ ჩვენ ევროპა არ გვინდა დღეს თქვენთან არის აკაცუკი თქვენთან არის გონდორი როჰანი ფროდო ბეგინსი ჰარი პოტერი გრიფინდორი რა ვიცი ატრეიდესების საგვარეულო ჩვენ უკვე დავინახეთ წინა დღეების განმავლობაში ამ საპროტესტო აქციებზე რომ ჩვენ მომავალ ექიმებს გვიჭრიან ჰიპოკრატეს ფიცამდე მისასვლელ ყველა გზას უკვე მეოთხე დღეა რაც ინდუსტრიები ვართ გაფიცულები და უერთდებით ქვეყანაში მიმდინარე საპროტესტო აქციებს უნდა ვეჟი რა თქმა უნდა თავისუფლება რეჟიმის პატიმრებს ხვალ 7 საათი პარლამენტის წინ გელოდები და ამ არჩევნებს არ ვაღიარებთ ხალხო ჩვენი პროტესტი არის რომ არასდროს ჩატარდა ყველაფერი და ხალხისთვის რო არავინ არაფერი არ არის არანაირი არაფერი ამას შეუპასებ როგორც ქართველების გამარჯვებას 3.000.000 ადგილზე იმყოფებიან მოქალაქეები რომლებიც სპონტანურად გაიგეს რომლებმაც ამ აქციის შესახებ სპონტანურად გაიგნენ დიდი მადლობა რომ მომაწოდეთ მიკროსკოპიდან მაგ ქვეყნის სადაჯეროზე გეხარ ვეღანაირად ვეღარ აპროტესტებენ თავრობა ხელისუფლება ვეღარ როგორ აღარ გამოსtildeო გაერთიანება მოსახლეობის იქა და აქა იწყება აქ მე არ მოველოდი უბრალოდ მე ყველაფერს მოვლი არ მოველოდი იმიტომ რომ არ მოველოდი მაგრამ ამავე დროს მოველოდი სადაც ვუთხარი რომ აქ ვიქნები ამ დროს როცა მოვიდა მე იქ არ ვიყავ და დაჯდა იმ სკამზე რომელიც სკამზეც მე ვიჯექი ამან მოიგო იმან წააგო მაგრამ როდესაც ამან მოიგო მაგრამ ამან არ მოიგო და იმან რო წააგო და ამან მოიგო თუ რამე გამეგოს ბოზიშვილი ვიყო ანარქია მაკმორიად გაიოპანიეს წინ მებრძოლო ქართველო ამღრეული მდინარეა ეს ცხოვრების დინება წეულია ის კაცი ვინც მოიგონა გინება თქვენი სლოკინი ხელთა ფოტინი ეხლა ვეროდით ჩემი გრძელი სანთელი არიცი რა გელის რა გველის გარეული ვარდის შტოსაგან სტვირი გააკეთა და რადიო ასხუთის პირდაპირ ეთერში ტვინს სათქმელი არ შეიცვალა პირველი დღიდან აქ ვარ უკვე ბევრი წელია აქ ვარ გავარტყი ამათ ყველანაირ მშვიდობას დავედით მამაცო კიო მივიდა ყლეო მივირჩევნია მაგრამ სამშობლო მიყვარს აი აქ აი ამ გულში გვარამია რომელიც გაიქცა მიტინგიდან ეხლა და იქ გეი კლუბებში დადის ალბათ ბრიუსელის ახლა მაგრამ იქ გაერთება და ხალ მოგატყობს კიდევ რაღაცას სადაც მინდა იქ დავდივარ ხედავთ ალბათ
იკუდას ეროვნულ ბაღლინჯოს აგერ. თბილისში ცოფი დაფიქსირდა, იძებნებიან ადამიანები, რომლებსაც მიუსაფარ ძაღლთან კონტაქტი ჰქონდათ. მოკლების შედეგად იდენტიფიცირებულია დაავადებულ ცხოველთა შემსრულებაში მყოფი 6 პირი, რომლებიც უკვე მიმართეს სამედიცინო დაწესებულებას, თუმცა ადგილობრივების განცხადებით დაავადებულ ცხოველთან კონტაქტში მყოფობდა კიდევ რამდენიმე პირი, რომელთა ვინაობაც უცნობია. აჰა. დიახ, ზუსტად ასე ხდება. დიახ, აი მოდის. თურმე ლუდი დავლია და ჩემს ეს პრობლემა სირცხვილია, როგორც ქალი რა ლუდი დავლია. რა დაზიანებები აქვს შეგიძლიათ გითხრათ პაციენტს? ალკოჰოლური ინტოქსიკაცია. ბატონო, ალკოჰოლური ინტოქსიკაცია. მოკლედ ჩემ ძველი მეგობრები მეხუმრებოდა მაგათ არიციანი შეგიძლია გაცილებით მეტყოს დარჩა. პედაღლიანი იყო რა. შევფიცო ქართველები ეგეთებისო რა დაიბოს გაჭაპიშულე საგვებ დაგაჭა ენდაფები აქვარ გადოკრები მეუნდა კეთილი ხალხი ძალიან ბევრი ჩემი მოთხოვნა აი ეს ახლა გაიწიოს და გაგვატარონ აი ჩემო ძმა აუცილებლად აწი გავითვალისწინე ჩამარდა ევროპული ცივილიზაცია თუ აქამდე ჩვენ ვებრძოდით თავრობას, ეხლა ჩვენ ვებრძვით არავის. აი ესე ვიტეს ახლა აქ მუშაობა პრაქტიკულად როგორ ყავშია გახვეული ყველაფერი. თქვენი ფანტაზიური დედები უნდა მე ყველა ის მოსამართლე და პროკურორი ვინც ამაში ჩართული არის, ჩემთვის როგორც ამ ქვეყნის მოღალატისთვის არის სუფლებას ვანწყავენ და ახლა მაგალითად გუშინ მქონდა პრობლემა, შვიდობა გვინდა რომ მინდა იმის. Feli Kaushi! Misha Saakashvili must be free! შენ მოგიწევს მეკითხებიან, რა არის გეგმა, რა არის ოპოზიციის გეგმა? გეგმა ვარ ჩვენ. დაახასიათეთ მამუკა ხაზარზე 3 სიტყვით. 3 სიტყვით ვერა, მაგრამ 3 ასეთი შემიძლია დავახსენო. ლელო არის, როგორ გითხრათ, მოკლეკაბიანი, ლამაზი გოგოსავით საფეხბურთო მოედანზე. ყველას უნდა ის თავის გუნდში იყოს, ოღონდ არა იმ მიზნით, რასაც ფეხბურთის თამაში ქვია. ეხლა თუ არ მომანადებ, კარგი იქნება, ძალიან ხო. ჯენზი, გამოდი დავამთავროთ ეს ყველაფერი. სად არიან ახალგაზრდები, კაცო? ამ ბავშვებს თავი დაანებე რა შენ გეუნები, ხო? პლიუსებს შეწო, ხელი გაწეთო, შემოგავეწავ ცხვირის, ბიჭო. მოგესალმებით, ვიწევთ საქართველოს მოქალაქეებს. არ გვინდა მაკდონალდის მაგივრად პლუსნაი ტოჩკაში ვჭამოთ. დიდი მეტა მაგდროს მოვესწრო რომ მაგაზე ვიკაიფოთ, ისე ვიკაიფოთ რაღაც. ჩაი ხაროში ჩაი. გააღებ კარები რუსებო. მე თქვენთან ვარ და ვიქნები. აჰა ეხლა დავისვანოთ, დავისვანოთ და დღის განმავლობაში ჩვენ გადავიგეგმებით და შეგატყობინებთ შემდეგ რაღაცას ნამის რას გავაკეთებთ. სავარაუდოდ ალბათ უფრო ამის. ნაშას მამა გარდაიცვალა და მოგვიანებით გნახავ.